ყურადღებით ვაკვირდები, გაფართოვდება თუ არა სპექტრი გამოსაკითხი ან დაპასუხისგებაში მისაცემი პირების, მაგრამ რა თქმა უნდა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ნაცვლად ჩვენ ვერც დასკვნებს გავაკეთებთ და ვერც მითითებებს მიცემთ მათ. ვიფიქროთ იმაზე, რომ კერძო სკოლები დაექვემდება რომ იმავე ტიპის მოთხოვნებს, რა მოთხოვნებსაც ექვემდებარებიან საჯარო სკოლები. საგანმანათლებლო დაწესებულება რომ არის კერძო, ეს არ უნდა ნიშნავდეს, რომ ისინი არიან განცალკევებული და განყენებული სამყარო და მათ არ უნდა შეეხოთ თუნდაც მკაცრი, მაგრამ რეგულაციები.